სალამი მეგობრებო. დღეს არის 23 აგვისტო, პირველი დღე 2025 წლის ნადირობის სეზონის. დღეს ჯექსონი არ მეყოლება, ჩემ მეგობრებთან ერთად ვარ გამოსული ლეგიონერებთან ერთად და მათ ყავთ ძაღლები, მათთან ერთად ვინადირებ. ხო, ერთი საჭირო ინფორმაცია სართიჭალაში ვაპირებდით სეზონის გახსნას, მაგრამ სამწუხაროდ ის ტერიტორია შემოღობილია და არის კერძო ტერიტორია და არ მოგვცეს უფლება ნადირობის. ეგრეთ წოდებული კრასნაგორკის მინდვრები და რომ ყველას ცნობილი, მოკლედ სართიჭალის მინდვრები ამ სეზონით თითქმის ყველას დახურულია. ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. ხო, ეხლა დავიწყებთ ნადირობას და ვნახოთ რა გამოვა. ყველას გისურვებთ წარმატებულ სეზონს. მოკლედ გავნაწილდით ეხლა. ერთი ნაკადი, ერთი ბარსი ახლო. ბიჭების ერთი ნაწილი იქით განაწილდა. ჩვენ ამ მინდორს ავყვებით. დღეს ვინადირებ ეს პაპაჩემის ნაქონი თოფით, რომელსაც რესტავრაცია ჩაუტარე. ცალპირიანი თოფით, 16 კალიბრი, იჟიკა. ერთი შანსი მექნება და თუ მექნება შანსი, იმას გამოვიყენებ. იმედია სწორად. ძაღლებმა დაიწყეს უკვე აქტიური მუშაობა. მოკლედ ძაღლებიც ხვდებიან უკვე, რომ სეზონი გახსნილია. მოკლედ დღეს ვარ ჯექსონის გარეშე. გული მწყდება ძალიან, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. ოპა. პირველი გასროლა ეგ ნო იყო. მოკლედ, ერთი უცნაური ფაქტი ის არის, რომ ანუ ღამე ჩამოვედით აქ და წყერი! ო, ყოჩახ! ყოჩახ! ყოჩახ, ეგნო არის დღეს მოკლედ მთავარ როლში. ანუ ეხა მაგას ვლაპარაკობდი, რომ საერთოდ მწყრის ხმა არ გაგვიგია თქო და უკვე რამდენი სროლების ხმა გავიგეთ. ანუ ესე იგი, მწყერი ჩუმად არის. სეზონი კარგად უნდა დავიწყოთ ძმო. ტკბილად. მშვენიერი დასაწყისია, სადღაც 30 მეტრი ვაქვს გავლილი და უკვე ორი გასროლის ხმა გავიგეთ და ერთი მონადირებული მწყერი ერთ ნახევარზე თან. იქით არ გადავსულვართ. მაქს და სადღაცაც ეგნო. აა. მაქს, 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 მაქს. სტოიკები გადაიღე, სტოიკები. ეგ უნდა გადაიღე. ოპ! ყოჩახ, ეგნომ. ნაბული არ იყო ხო ესა? მოკლედ ეგნო დღეს უკვე ეგნო არის ლიდერი. დაწინაურებული. დილაობით. ბარსა, ბარსი. მოდი. რა მოდი, მოდი. ბარსიმ გააწყვიტა რომ მე მომიტანოს. მოდი, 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 მოდი. მოდი ბარსი. ტიში აქვს? გაგიგდო, ნახე. გაგიგდო მან. სადამ? მოდი ძმაო. რა ვიცი ვერ და აი აი. დაინახე? მოკლედ ბარსამ გადაწყვიტა რომ კონტენტი გაეკეთებინა. ეგნო შენი მწყერი მე მაქვს. აი მიდი ბიჭო. ესეთი კაი. ქედანი ბიჭო, ქედანი შენ. ხო, ქედანმა გადაიფრინა. სროლები ისმის საკმაოდ ბევრი. მიუხედავად იმისა, რომ მწყრის ხმა არ ისმოდა, იმედი მაქვს, რომ მწყერი იქნება საკმაო რაოდენობა. უკვე აბა ვისთან გაფრინდება? მიდი. მიდი. ფუ, ეცი მაგას. ახლა აი ძაღლი დადგა. მე უბრალოდ ერთ, აი მეორეს დადგა. მიდი მაქს. ყოჩახ. მოიდა. არ ვიცი, ან მე ვიყავი ან შენ. ყოჩახ. კარგი ხარ, კარგი. მოდი. რადგან შუაში იყო, არ ვიცოდით რომელ მხარეს გაფრინდებოდა და ცოტა თითქოს მანძილი მოვიგე, მაგრამ ხო აღარ ვესროლე, რადგან ჩემ მხარეს არ გამოფრენილა მთლად. და სხვა მესროლა უკვე. მე ვარ ესე ჩახმახიანი თოფით და მაქვს სულ ერთი შანსი. ხო, მოკლედ. არა, რატო არა, ეხა დარჩენ, უკან რო გამოვიდეთ შეიძლება დარჩენილი იყოს. აი ღალღა, ღალღა. ღალღა. ვინ იყო, ვინ იყო? მე მოვკან. არა, დაჭრილია და დატანჯავს ეხა ეგ ძაღლს. სადაც ჩავარდა, დაიჭრა. ხო, მაგრამ დაიჭრა აშკარად. ყოჩახ, ყოჩახ! ხარ? მომიტა. კარგი ბიჭი. არ წავლო პირ. გამოვარ. არა, არა. თითქოს იპოვა, მაგრამ დაეშვა აშკარად. ღალღა იყო. ღალღა არა აქვს აღებული. მოდი. და ეგ ცოცხალია და გაიქცევა. მოდი. გადი გაშვება არ შეიძლება ბიჭო, ღალღა მაგარ. ნახე? მიიდი მაქსი. მაქსი ნახე მაქსი. ძალიან ისეთი აზარტულია. მაქსი ნახე. აი აი აი. მაქსი მოდი. აუ. მაქსი აი აი აი. აა, ყოჩახ. ნახე. ყოჩახ, ყოჩახ, ყოჩახ. მოკლედ ის ღალღა. ოპ. აა, გაგვიფრინდა ერთი. მაქსი. გაგვიფრინდა ერთი მწყერი. არაფერს. ხდება ხოლმე. ახლო. მაქსი. მაქვს. მოდი. ნახე. ვისა? ნახე. ამ იმას სამ ნაწილად ვყოფთ, იქითაც უნდა ვიაროთ მერე, თუ როგორ არის? იქით აღარაფერი აღარ არის ძმა. აა, всё, გავიქე. ხო, ვერ და ვერ ვხედავ აქედან ბუჩქები. ერთი კაი სტოიკა რა, ძმებო. სტოიკები ისე ერთი იყო მე მგონი არა? ორი. ორი. ნახე. ეგნო არის დღეს სტრელოკი. აა, შორია! ეს ახალი ახლო, უყურე, უყურე. ნახე. არა, ვერ ესროდი. აი სარალა თუ ესროდა. ნახე. ნაბული თუ გააკეთა? მე ვერ დავინახე. ნახე. ო. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. ახლო. ერთი ფაქტორი ის არის, რომ ეს ძაღლები ძალიან კარგად მუშაობენ. აი, განსაკუთრებით ეს კურცა არის, ისიც კარგად მუშაობს. ეს აუ აუ ყოჩახ! კულტურნო! ყოჩახ! სარალ, შენ ხარ მაგარი. კარგია? ვიპოვეთ ხო სარალ? მშვენიერი. აი. შორია, შორია. გაგვასწრო. ნაბული არ იყო რა, მოკლედ. ბიჭო, დადგა და არ მივაქციეთ ყურადღება, ძმაო. მართლა? მე არ დამინახე იქით ვიყურებოდი. იყო, ეგნოს უნდა დაერბინო. ეგნოს აუფრინდა, ესე თუ რამეა ეგნოს დავაბრალოთ, ესე იგი. ეგნოს უნდა დააბრალო ყველაფერი. აა, მიდი. აი, აი, აი. ანდარი ჩემო გოგო, მიდი. მიდი. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. მოკლედ. მოკლედ ანუ ვერ ვიტყვით რა, სულ რაღაცა 20 წუთია დავიწყეთ და საკმაოდ აქტიური ნადირობა არის რა, ანუ მწყერი საკმაოდ რაოდენობით იყო აი ამ პატარა მინდორზე 6 ცალი ვნახეთ. მიდი. ხო? მიდი. ეცი მაგას. ეცი მაგ მაიმუნს. აბა. აა, ეცი მაგას. ეხა აფრენს ალბათ. აბა. ეცი მაგას. ეს უნდა აფრინოს ეხა რამე. აა, მიდი. კარგია. ვინ იყო? შენ იყავი, მიდი. რა მნიშვნელობა აქვს, აიღე, წადი. წადი იპოვე, აი. აი გამოაქვს, მიდი. გამოაქვს. აიღე. აბა, მოდი. აი, ნახა, გამოაქვს, ეგრევე გამოაქვს. შო, მოდი, მოდი, მოდი. გამოაქვს. გამოაქვს. მოდი. აია, გამოვა. მოკლედ ავიღეთ. მეც და კიდე ერთი. აა ეს წვრილად არ იწყებს ჩალიჩს. არა, მაგარი ძაღლია ძალიან. ნახე. ვაიმე ბიჭო. ეცი მაგას. ეცი მაგას. ეცი მაგას ბიჭო. ე ეცი მაგას. რა მიიყო. ამის. ბიჭო, არ ვიცი, ჩემი აზრით, აი ამ მინდორს რაც ქონდა პოტენციალი, ძალიან მაგარი შედეგი აჩვენა რა. 6 თუ 7 მწყერი ავიყვანეთ. თუ რამდენი ავიყვანეთ? ხუთი უეჭველი. ხუთი უეჭველი. ორი აგერ ერთია გნოსაყვანილი, ერთი მე და სარანომ რო ვესროლეთ ეგ. ეგ რომ ორი აიყვანე. ხო, ერთი ღალღა რომელიც უეჭველი ჩამოვარდა ვერ ვიპოვეთ სამწუხაროდ. სადა? ცოტა გადავიწიოთ კახაძია იქ. წამო, იქნება იქით გადავიდეთ. ჰა ბიჭო. ჰა ბიჭო. აგე ორი მწყერია აგვიფრინა. ძაღლები ძალიან კარგად მუშაობენ. ვადუღლი გამარდა ეგნო ხო. ორი აფრინდა ეგნო? ე არა უშავს. მეც მომსვლია. ახე ეგა. ვაი. ახე მანდარი. მიდი მანდარი, მიდი. აი ეგ არის ქვეყანა, კაი მინდორია ბიჭო, წამო. ავყვეთ და მერე იქიდან ჩამოვიდეთ. კი ბატონო, ესე შეგვიძლია და გადავიდეთ. ბიჭებო, ერთი ვარიანტია ესე გადავიდეთ. ეს არის ღრმა რაღაცა. ანუ გადასვლით გადავალთ, მაგრამ ესეც ავყვეთ ბოლომდე, თუ გინდა ესე სიგრძეზე ავყვეთ მინდორს და მერე იქიდან გადავიდეთ. ახლო. ახე. ძაღლების მუშაობა ცალკე აღნიშნვის ღირსია ნამდვილად რა. ძალიან კარგად მუშაობენ. აბა ნახე მიდი. აბა ნახე. აბა. არა. ან გაექცა, ან ზრუნაბული იყო. ხო. შეიძლება ნაჯდომი იყო. არა, ორივე ძალიან დასდევს. აბა ვნახოთ. თუ გამიმართლებს. თან ამ იარაღს ეხლა რა ვიცი, რამდენი წელი არ მინადირია და ცოტა აი მორგების ამბავშიც მისაჩვევი ვარ და ნუ ჩემი სურვილი იყო რომ პირველი ძაღლი არა ყოლია ოთხი ამ რა გინდა ეხლა პირველი პირველი ნადირობა ყოველ სეზონზე ამ იარაღით ვინადირო, რაღაცა აი ტრადიციასავით მინდა რომ ჩამოვაყალიბო და მაგიტო გამოვედი. სულ რო ვერაფერი ვერ მოინადირო, მაინც სხვანაირი დატვირთვა აქვს ამით ნადირობას. იმიტომ რომ ეს იარაღი არის ამ პაპაჩემისგან სახსოვრად მიღებული. მის საპატივსაცემოდ მინდა ხოლმე რომ მინიმუმ პირველი სეზონის რა არის იცი? ნადირობა ჩავიდეთ და აი მისი ამის იქიდან კიდე იქნება და იქიდან ამოვიაროთ რა. ჩავატარო ხოლმე. ასე რომ შედეგზე დიდად ორიენტირებული არ ვარ. მოკლედ, გადმოვედით ახალ მინდორში, რომელიც ბევრად უფრო გრძელი და ესე დიდი არის და უფრო ახლო. აქეთ. პერსპექტიულად გამოიყურება ჩემი თვალსაწიერიდან. ვნახოთ რამდენად გაამართლებს ეს ვიზუალური მხარე. ნახე. აი ამას აი ეს ჯობია უფრო ეს. ნახე. გამოვიდეთ აქ რაღაც მანძილი. იდეა შემოგვთავაზეს, რომ იქითა ნახევარს გავყოლოდით ჯერ. ამიტომ გადავდივართ ხო, მეორე მხარეს. ძაღლები მუშაობენ. ნახოთ. სარა, ანუ პირველად არის ეხა მინდორში ეს? ეს კურსა არის? როგორ ავარჯიშებ და ესე ჩემი ძმაკაცი უსვავთ ამ ტყეში რა, ჩასული ხარია რა, ეხლა ველურ პირველ. არა, ეს გენეტიკურად ძალიან მაგარად იმაშვება, რა ქვია. ეს ეხლა არის, აი ეს როგორც სარალამ ითხრა, პირველად არის სანადიროდ აი ეს კურსა არის. ეს არის კურსა არის. ხო. და პირველად არის ლეკვია ჯერ. და რა ძალიან მაგრად ნადირობს. აჰა, აქეთ გამოაქვს. ძალიან სასიხარულოა. იაო, თუ ვერ ესწრი გამოუშვი ხოლმე. სარალ, რამხელაა? წელნახევრის. წელნახევრის არის, ხო. ველურ პირობებში არის პირველი ნადირი. ველურ პირობებში პირველად ნადირობ. აქ სიახლო. ხო. ისე ველურ პირობებში მეც პირველად ვნადირობ ამ სეზონზე. თქვენ არა? რაზე? ამ სეზონზე პირველად ვნადირობ ველურ პირობებში. კი ბატონო. ჩვენ ხო კანონიერი მონადირეები ვართ ძმაო. თავად ცხადია ჩემო ძმაო. ახლო. აქეთ. ოპ! მოდი მაქსი. აი. ნახე მე. აა გოგო. რა? აბა ნახე მიდი. ნახე. ნახე, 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 ნახე. პირველი ნადირობისთვის იდეალურად მუშაობს ეს ძაღლი რა. აი, პირველად ნადირობაში ეს ველურ ბუნებაში ნადირობას ვგულისხმობ. ძალიან კარგად მუშაობს. ეს შემიწევ ცოტა შენ. უნდა იყოს წესით. ნახე მაქსი. მოდი მაქსი. აქ არის უეჭველი რაღაც. ძალიან მაგარი მინდორია ძმაო. აი იმენა იდეალური მინდორია. აბა. ოპა, მოხვდა ძმა. ნახე. მოვარტყი. ნახე. დავინახე სადაც ჩაჯდა, მაგრამ დაჭერილია. დაიჭრა ძმა. შორს კი იყო, მაგრამ ხო და ხომ მივალ ნახე. იტევი. ნახე მაქსი მოდი. აბა იქნება იპოვონ ძაღლები. ახლო იქ ადგილი დაიმახსოვრე. ხო, აი მწვანე იმასთან იყო აი იქ სადღაც. ჰა? მანდარი მაქვს. აი მანდ, ხო? აი, всё, ეგ არის ნაპოვნი. დაიჭირა. ყოჩახ, მაინც აბა უთხარი? უჭირავ. ფარსა, უთხარი? ფარსა მოდი, მოდი. ე, ფარსა! მოდი. მოიჭა, მოდი. მე მაქსი ცოტა. დააგდო, არა, აიღე, მან დააგდო. ეგ იცი ხოლმე, რომ მიდიხარ, აგდებს იქვე, რამდენჯერაც მივედი, იქ დააგდო. ნახე. ცოცხალი იყო. მანდავია რა თქმა უნდა. იმას უყურე, იმას ნელა. შენ ჩაიდე. გადანაწილდით იქ. დაკა, დაკა, დაკა. ნახე გოგო. კი. გავე. გოგო, ცოტა ისიც გადაიწე. კი, ძმაო, ეხა ამის ასაღებად. აა! ხელიდან გამომართვა. მაქსი. მოკლედ. ნახე მოდი. ესეც აღებულია. ჰა. ნახე მოდი. მე რაღაც გადატანილი მაქვს. ნახე. ნახე მაქსი. ნახე. ოუ! ნახე. აგიტო არ გაარტყა, ვიო. ნახე მიდი. მოკლედ. ვაგრძელებთ ნადირობას. ჩემი პროგრამა მინიმუმი შესრულებულია რა, ერთი მონადირებული წერი. რა იარაღით. ოჰოჰოჰო! აი ისიც ძალიან კაი მინდორია ბიჭებო რა. წირაც გველოდება. სამი ერთად. ჰაუ. გამოცდილებიდან. დღეს რაც ვიარე. ხო. წყალში ჯერ არ არის მტერი, იმიტომ რომ ღრილა. კი. და ისევ დაბალში ვიარო. ან მაგარი მინდორი გამოვიარეთ, ერთი მწყერი არ იყო. აქ უნდა ყოფილიყო აუარი. კი, ძმაო, მართალია ეს დაბალი ვნახოთ ნაყანობი ან რაღაც რა. ნეტა ჩვენი ბიჭები რა შვებიან? არა ჩვენი ბიჭები. იქ იქეთ არიან ხო, ზემოთ გავყვნენ ის. ხო. რა ვიცი, ჩემი აზრით შედეგიანი ნადირობა არის ჯერჯერობით. რაც გამოვიარეთ. ეს გვინდოდა გაგვისწორდა. კი, ეგრე პუტავს. ერთი გადაგვიგე კაცო. მოდი. მოდი იგნო. ეხლა ზურგიდან თუ არ ფრინდავ ერთ. აბა. შენ თოფი დაიჭირე, ვითომ სროულობ. მცირე შესვენება გვქონდა. და ეხლა ვაგრძელებთ ისევ ნადირობას. აა სად ჩაწაკიდე? აუ იქით რა კაია ტო შეხედე. არა, ძალიან კაი მინდვრებია. ესე ნაუ პარამეტრებით რო შევაფასოთ, ყველა მინდორი ძალიან კარგია. და ნუ ახლა აი ჩემი პირადი დაკვირვებით, შარშანდილთან შედარებით წელს მერად უკეთესი სეზონია, ნუ იმ ადგილას სადაც მე ვარ. რავი, ლევან, რას იტყვი შენ? შარშან ჩემი აზრით ბევრად უარესი სეზონი იყო გახსნაზე. შარშან გახსნაზე ფაქტიურად მწყერი ვერ ვნახე. ხო, აი ვიყავით თან. ზუსტად ეგეთ სიტუაციაში ვიყავი მეც. ო, დასავლეთში ვიყავი და იქაც ეგეთი სიტუაცია იყო რა. ხო და წელს ეხა რა შედარებაა? აა ნამიანია და ძაღლებიც ვერ მუშაობენ, გამიგე? თუ დაგტოვებ. არა, ისე სხვათა შორის ისიც აი იმ დაბალ მინდორიდან აფრინდა აზრე ხარ? დაბალი ბალახი სადაც იყო. ისე რასაც უყურებ, თითქმის დიდი ნაწილი მწყრისა კაი ზომის არის. ბიჭო, კი, არც ერთი პატარა არ იყო, ყველა კაი ზომის იყო, ეგ უნდა მეთქვა. და ის ხო არ შეხვდა. პირველი ამიფრინდა პატარა რო იყო, ეგ ხო. ღოვეს რომ დავაცვიე. რა შვებით ეხა? აი იქით მივდივართ? ხდებოდა. ეს უნდა გავატანო. რომელი იქით ამ მხარე? კაი, მიდი გადახვალ თუ გადავიდეთ? ახლა აქ როგორ გადავიდეთ? ამის ძირზე თუ იმის ძირზე? მე გადავალ სარა და შენ შუაში დარჩი. მოკლედ. მივყვებით ეხლა მინდვრებს. მაგრამ ამ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, აი ეს შეგრძნება რა. აი ეს ბუნებაში გამოსვლის ისევ რაღაც აი სულ მოლოდინის რეჟიმში ყოფნის. ზოგადად ნადირობის, რაც ნადირობას თავს თან ახლავს, იმდენად ეს მონატრებული მქონდა, რომ არ ვიცი რა. რეალურად ეს ნადირობა ხო სროლა არ არის რა. აი ეს პროცესი არის რა, რომელიც შეიძლება არც არ იყოს ნადირობის დროს. შეიძლება ძალიან ხშირად იყოს, შეიძლება ერთხელ იყოს. მაგრამ აი მაგ მოლოდინის და აი მაგ იმედის გამო დადიხარ. რომ მოგეცემა რაღაც შანსი. აი. კაია, კაი ხარ. დავდიოდი მე ცურვაზე. ეგ საერთოდ 15 კალიბერი ეგ? ეს პაპას სახელზე. მოდი, მოდი. აი იქ უნდა იყოს, აი. აი იქ სადღაც, აბა მიდი. რაზე მოიტანე ცოდვა არ არის? აი ეგ დაიცა. თუ არა და აი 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 დავინახე, აი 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 აი. აი, მოიცა, მოიცა, აი, მიდი. მაქსი, მოდი ნახე მაქსი. მაქსი, მაქსი. აი, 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 აი. ნახე სულს დაკარგავს. არა აქვს. სულ დაიკი. ხო, მაქსი, მაქსი, აი, აი, აი. თან ნახულობს, აბა მწყერს ნახე, ვერ აი სუნი არა აქვს ძმაო, ხედავ? დაჭრილ მწყერს სუნი არა აქვს. დაიჭირე, ეს ძაღლი დაიჭირა. მოიტა. ეს დაიჭირე, მოიტა, დაიჭირე. იმას უყურე შენ არ დაგვიკარგოს. მაქსი მოდი. მაქსი, აი, აი. სად იყო? აი მანდ გადახდა სადღაც. მაქსი, აი, აი. ნახე, ნახე. ნახე. აი აი. ეხა დაინახა, გაიგე? დაუშვი. დაუშვი. აუ. ბიჭო, ბიჭო! წამოგვაყარეს იმენა. მოდი აქ. ბეჭი. კაი ბიჭი ხარ, კაი. კაი ბიჭი ხარ. კაი. შენც ის აბაროთ მიეცი, ხო? ძაღლ. აჰა. всё. ეგ არის. ბიჭო, კაი ზომის წვრებია სხვათა შორის. ხო, ნუ ეხლა რა ახალი. აი ესეც კარგი ადგილია, აი. მეც ვფიქრობ მაგას, რავი აბა. მე რა ვიცი, რაღაც იქ რო გადმოვედით, იქ ჩამოიარესო და სად ჩაიარეს ბოლო. აქ ჩამოიარეს და გავიდე და მერე იქ აიარეს. არ არის მაინც და ესე ავიდეთ. ესეც სხვათა შორის, რაც აღნიშნეს ბიჭებმა, არც ერთი მწყერი არ არის პატარა. გამო ვერ იდო. კაკა! ო, კარგები ხართ, მაგრამ აბა რა იპოვის მაგას? როგორ არა ძაღლი იპოვის, კაცო რა. ძაღლები. არა, წამოშავიდეთ. კარგი და. აჯან შენ რა. მიდი ბიჭებო, თორე გაიქცევა იქ თუ ცოცხალია. ვერ იპოვე, სად ჩამოვა დაინახე? სადღაცა მესამე მეოთხე რიგში. აი, მესამე მეოთხე რიგის კვადრატში ჩამოვარდა. ეხა ბიჭებმა ესროლეს. ერთი მწყერიც კიდე ავიყვანეთ. ეხა ეძებენ. აი, რომელიღაც კვადრატში ჩამოვარდა და დიდი ვალდებულობით იპოვიან, იმიტომ რომ ისე დავარდა, რომ ეგ გამქცევი არ იყო. მოკლედ მე მაინც საბოლოო ჯამში კმაყოფილი ვარ. ჩემი 16 კალიბრის ნადირობით რა. იმის მიუხედავად, რომ რამდენიმე წელი ამ თოფით არ მინადირია. აი ამ ტყვიების მე მგონი არის რა ტყვიებია აღარ მახსოვს. რიო მე მგონი. თუ არ ვცდები. მე მგონი რიოს ფირმის ვაზნაა. 16 კალიბრი. 10 ნომერი, უკონტეინერო. ეგეც აღარ მახსოვს, სიმართლე რო გითხრათ. ძალიან გადარბენაზე ვიყიდე ეს ტყვიები და ხო, მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ ცოტა იქით მხარეს გადავიწიოთ, იმიტომ რომ იქით მხარეს სხვა მონადირეები შევნიშნეთ და მაქსიმუმად ვცდილობთ, რომ ეს უსაფრთხოების ზომები დავიცვათ, რომ საცეცხლე მანძილზე ახლოს არ მივიდეთ სხვა ადამიანებთან. მოკლედ ეხლა ჩამოვირათ ისევ იმ ადგილას, სადაც ღალღა ჩამოვაგდეთ და არის ვარიანტი, რომ მოვძებნოთ. მაგრამ რთულია ეხლა მაგ ღალღის მოძებნა. აქეთ. ნახე? ძალიან კარგი ყურცა არის ეს. ძალიან კარგად მუშაობს. ორივე რა. ორივე ძაღლი ძალიან კარგად მუშაობს. აუ, ყოჩაღ! ყოჩაღ ბიჭები. ოუ, საღოლ! მე ძალიან ცუდად ვიდექი, ანუ ესე მივყვებოდით თითქოს და ის აიღე? არა, მიდი მოკალი, მიდი მოკლა, აი. აი იქ არის, აი. ყოჩაღ ბიჭებო. ო, მოკლედ აი იქ გადმოვედით თუ არა? ბიჭო, იმენა გაჭედილი ქონია ამას, თორე მესამესაც ავიყვანე. სამი ცალი მწყერი აგვიფრინდა და ორი აიყვანეს ბიჭებმა, მესამეზე. თან ისე ჭედავს შიგიტო ეს პატრონას ეს. ო, არ ვიცი, ეს იმედია, ეს კამერა ისე მიკეთია, რომ ნორმალურად იღებს ვიდეოს, თორე არ ვიცი. მაგრამ ერთი რაც მე შემიძლია ვთქვა DJI-ზე, არ ვიცი, რამდენი ხანია უკვე ნადირობთ, ამით ერთი ბატარეით ვიღებ მთლიან ნადირობას რა. რაღაცა რამდენიმე 2 საათი იქნება დიდი ალბათობით. ხო და GoPro ამდენი ხანი ვერ ძლებს. მოკლედ ვაგრძელებთ ნადირობას. აქამდე რაც შემიძლია ვთქვა, საკმაოდ წარმატებულია ნადირობა რა. საკმაოდ. ყველამ მოვახერხეთ აყვანა მწყრის. და თან აი მეგობრებიც რომ წარმატებულ გასტროლებს. ოჩახ! დავინახე სადაც კი, მეც დავინახე. მე მაინც კაცო. მე მოკლა და მე ავიღო. აი აი აი. აი იქ არის, მეც დავინახე თუ რამე მოგეხმარებ, წამო. აი, პროსტა უყურე რა. მოდი. აქ რას მიკეთებს ბიჭო? ხო. ის არ დაკარგე. აი აქ არის, აქ. აი, მოდი აბა. აი. აბა ნახეთ, მოდი. აი აქ არის სადღაც. აი აქ, მოდი აბა. აი აქ ჩამოვარდა სადღაც, აი ამ რადიუსზე რა. ზე მიდიხარ? აი, სადა ყოფილა ჩემ. მაქვს? ხედავ ხო, აი მე ზედ თავს დავადექ და ვერ ვიპოვე. ნახე. ნახე, უნდა დაიყვნას მენამი. წამო ერთი როგორც დავიწყეთ ისევ ისე შევყვეთ ერთი. აი აქ ისე. მოკლედ აი იმ დროს ავყევით, ჩავყევით. აბა სად არიან ბიჭები? აგე გაიხადე ძმაო. აი იქა? ხო. ეს მაფეროს მომაწაი. აა ის ჩვენი, მაგას ვიზამს ძმა. ღალღა მაიყვა. ღალღა დაიძრა. აჰა, ოქრო კაცი, მოდი. ჯაჯი გალკას ხო? შენ შემოვე. გაგახარებს ღმერთი. ყველა ვნახეთ, ყველა ვიკაიფეთ. ეგ უნდა მithქ რა. მოკლედ ეს არის ნადავლი. შენ რომ ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ ყველანი ბედნიერები ვართ. პრედა. მთავარი არის ხარისხი. იმიტომ. მთავარია განწყობა და არა რაოდენობა. ჩემ თავს რო იბავშვები, ვაგულიერებ, ხო იცი? მაგრამ რეალურად ეგრეა. მშვენიერი დღე. აა ყველანი ბედნიერები ვართ, ყველანი გახარებულები და კმაყოფილები. კიდე ერთ პატარა წეს. აუ! ერთი ჩამოვა. ჩამოვარდა? ერთი კი, მაგრამ მეორე? მე ვეღარ დავინახე. ანუ პირველი დავინახე სად ჩამოვარდა, მეორე თითქოს ხო, всё. მოკლედ ვიპოვეთ დიდი ხნიანი ძებნის შემდეგ. როგორც იქნა. ხო რა, ანუ აი ტყუილა უნდა დაგვეკარგა ეხა ისა. მოკლედ ვიპოვეთ ჩამოგდებული ერთი ცალი, მეორეს ავაცილე. ძაღლებმა იყოჩაღეს. ესევი ავყვეთ. ხო. ხო და აი ხეების იქიდან იყო ესეთივე გასავლელი, სადაც ჩამოვიარდა უკან აღარ ეს ავლილი გვაქვს? ეს ავლილი გვაქვს. შეღანაც აქ გამოვედის. ბოლო პარტია ესე გამოვედის. აა. ხო არა ავიაროთ. ახლა აი ხეების იქიდან ხო. და იქიდან ავიაროთ ესეთი ასასვლელია რა. წამო. და ჩამოვიდეთ. ნუ ეს მინდორი ხო უნდა გავიაროთ მაინც. წავედით. სამ აა ღალღაა და გაუღე. აა აა ეგრე ვერ გაიქცევ, პირიდან ვერ გაიქცევ. ის მეორე რა შვება ტო? არ ვიცი რა. მიდი. არა, ეგ უეჭველი გაიქცა რაღაცა ეხა. თავი იყო დავიდე რა. შეიძლება რა ჩაუძრო. აი, აი მას. საღოლ. კარგი ხარ. აი ჩამოვარდა ღიაში კაკრას. აი, აბა იქ არის ბიჭო, მოდით აბა. აი იქ. კარგი ხარ. აბა. აქსი. სალამ ბიჭო. რა ვიცი. საჩვენო ნახეთ. ცოტა არის. ერთი ხუთი წეღან მოვკალით, ორი ეხლა. წელი იქნება რა. ჰა? აა, წვრილია პატარა. ძალიან ეხა ის არ არის, მაგრამ ხო, მე მგონი ჩართულია, ხო. გაიხარეთ ბიჭებო, აბა. წარმატებები. გაიხარეთ ასევე ბიჭებო. მოკლედ აი ესე. მეორე გავლაზეც თითო საყვანა მოვახერხეთ და პლუს კიდე ერთი ცალი ზღვის ჩამოგდებულიც ვიპოვეთ. სარა, რას ფიქრობ, ვის ჩამოგდებული იქნებოდა ეგ წყე ჩვენების? აი რაც ძაღლებმა იპოვეს. იმიტომ რომ მანდ გაიარეს. ერთი ცალი დაუმატოთ ბალანსს. დავკარგეთ ჯუდო. იცი ხო დავკარგეთ? ჩვენ ბევრი დავკარგეთ სამწუხაროდ. შენი ღალღა დავკარგეთ ორი ცალი წყვერი, ერთი ყანაში ჩამოგდებული, მეორე მე ერთი წყვერი დავკარგე, ერთი ღალღა დავკარგე. ხო, შენ ორი დაკარგე. თვითონაც ისწავლის. ხო და დავალევნოთ. აი, მიდი. აო, კარგია. აი ეს აი იქ არის, პირდაპირ, პირდაპირ. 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 აი, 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 აქ ცხადა. ყვაიმე. ბიჭო, აი ეს რაღაცა ვერ მიკეთია კარგად ეს კამერა. ძალიან დებილურად ვიღებ მე მგონი. ვაიმე. აი აქ. აი აქ სადღაც. აი ამ რადიუსს. ნახე. აი მოდი აბა. იპოვეთ, მიდი. ნახე. აი ეს იპოვეს ახლა. იპოვა? იპოვეს ახლა წესდი შეეძებს. აი იქ ჩამოვარდა რა სადღაც. ხედავ რა მაგარითო ის არის ეს ადგილი? აბა ნახეთ მიდი. აგე ვნახე აი იქ არის. მე დავინახე, მაგრამ აბა თუ იპოვენ. ნახე შენ? ხო. კაი, არ მიეკა, აბა მაქსიმ მიდი მაქსიმ. აი იქ სადაც ვიძახდით და პირ დგას, აი იქ ნახე, აი დაიხედე, ა? მაქსიმ. არ უთხრა. ნახე სად არის? ახ წინ უდგას და დავარდნილია გაიგე და ჯერ სუნი ხო, სუნი არა აქვს, ძმო. ვიდეო მაქვს გადაღებული. აი ეს თავზე აბიჯებს როგორც ეხა და ვერ გრძნობს სუნს. აჰა. აი მე ორჯერ გადაუარეს და ვერ იგრძნობს სუნი. ხო, ეხლა ისინი არც ნადირობენ, ხო ხედავ? ეხლა ამათ უნდა წყალი. მოდი მაგ. დაიღალნენ ძაღლები. სოდოები არიან უკვე ძალიან ნახე, ნახე. აი აი გრილდება ეს. მაგ. აი ნახე ხო აქვს. ეგრე ესე ჰაერიდან ვერ დალეს. მოდი, მოდი, მოდი. რავი. გაგრილდნენ ძაღლებიც. რავი ძმაო, მე კმაყოფილი ვარ მეორე პარტია გამოვლითაც რა. და როლი ვისროლე, ხო, გაგვისწორდა. თითო-თითო მინიმუმ ყველა მავიყვანეთ და რა ვიცი, ძაღლებმა იმუშავეს და ის ემოცია რაც ქონდა გავაკეთეთ და გამოვცადეთ და დანარჩენი კიდე ეგ არ ნადირობა რა. მოკლედ დილის მეორე ნადირობაც მე და სარალამ რა ვიცი, წარმატებულ ორი კაცისთვის წარმატებულად დავასრულეთ რა, მე კმაყოფილი ვარ. სარალაც კმაყოფილია. ძაღლებიც ბედნიერები არიან და ხო. დღეს დავისვენებთ მე მგონი ამით რა. საღამოთი. გახსნა შენ. კი, აბსოლუტურად. საღამოთი პატარა აღსანიშნავი სუფრა გვექნება. ნადირობის გახსნის აუცილებლად, მიძღვნის, თუ როგორც ქვია. და ხვალე ვნახოთ როგორ ვიქნებით. პატარა წავინადირებთ. დღევანდელი დღე შედგა მოკლედ. ნადირობა გავხსენით და აბა ამით დავიმშვიდობოთ მაყურებლებს. აუცილებლად, აუცილებლად. და უფრო ნადირობას გისურვებთ ბიჭებო. დანარჩენი სეზონი ეხლა გაიხსნა, ყველაფერი წინ არის. აჰა, სროლებიც ისმის. წარმატებული ნადირობა ყველას. გემშვიდობებით მეგობრებო, ამით და აბა მომავალ ეპიზოდამდე გემშვიდობებით რა. გისურვებთ ყველას წარმატებულ სეზონს და უსაფრთხო ნადირობას, რაც ყველაზე მთავარია. მომავალ შეხვედრამდე.